სოხუმის თეატრის პრემიერას კინკასის უცნაური გარდაცვალება მარჯანიშვილის თეატრის მცირე დარბაზი უმასპინძლებს. სპექტაკლი რეჟისორმა გიორგი თავაძემ ბრაზილიელი მწერლის ჟორჟ ამადუს ნაწარმოების მიხედვით დადგა. ორმოქმედებიანი სპექტაკლის პრემიერა 9 და 10 თებერვალს საღამოს 8 საათზე შედგება. დღევანდელ მაყურებელს ცოტა გადაჩვეულია ამ დროში მოგზაურობას და მაინც და მაინც უყარს ხოლმე, როცა ერთ დროში ერთ სივრცეში რაღაც მარტივად ვითარდება ხოლმე. ამ თვალსაზრისით სტრუქტურა ცოტა რთულია სპექტაკლის, მაგრამ ნუ თან ბრაზილიაა და გარკვეული კარნავალური ელფერი დაკრავს და შეიძლება არ მოწყინდეს. მე იმედი მაქვს არ მოწყინდება მაყურებელს და ჩაერთვება ბოლომდე. ეს არის ბაიას ნავსადგურის ასე ვთქვათ ლოთები და მაწანწალები, რომლებიც ბოგანო ცხოვრობით ცხოვრობენ. საინტერესო პერსონაჟებია, მას ბრაზილიური სულია სპექტაკლში. და ნუ ესეთ პერსონაჟს თამაშობ, რომელსაც არ ყავს არც მშობლები, არის ესეთი მაწანწალო და უყვარს ძალიან ეს კინკასი, რომელზეც არის მთელი სპექტაკლი.